მოგესალმებით თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეურნეს მე მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. რამდენიმე თვის წინ ჩვენ გაგაცანით ამართლებს თუ არა სამცხე-ჯავახეთში სანერგე მეურნეობა. ახლა კი ჩვენ კიდევ ერთ სათფურში ვიმყოფებით, სადაც უკვე ბოსტნეული კულტურების მოყვანის შესახებ ვისაუბრეთ ჩვენი მასპინძელი გიორგი ზედგინიძეა, სოფელ მინაძის მკვიდრი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ გმასპინძლობთ. მოდი მაყურებელს მოუყვეთ, როგორ დაიწყეთ თავიდან ეს სასათფურე მეურნეობა. რამდენი ჰექტარზე გაქვთ სათფური გაკეთებული? ჰექტარი არა, მაგრამ 1500 მეტრ კვადრატზე გვაქვს ამჟამად სასათფურე მეურნეობა. და ძირითადად ბოსტნეულს ვაწარმოებ, კიტრი და პომიდორი. სხვადასხვა ჯიშების. მანამ ბოსტნეული გაუშვა, მანამდე ჯერ მწვანილი, მერე ბოსტნეული და ბოლოს შემოდგომით კიდევ ისე მწვანილს ვაწარმოებ იგივე ტერიტორიაზე. ამართლებს ჩვენს პირობებში ეს კიტრის და პომიდორის სათფური? როგორ არ ამართლებს ეს სასათბურე? მთლიანად სასათბურე არ არის, ზამთარში ვერ მომყავს, მაგრამ ადრე გაზაფხულზე ვასწრებ გარე მოპირობებიდან შედარებით და გვიან შემოდგომით თაც უფრო მაქვს და დაცულია შედარებით გარე მოპირობების შემთხვევაში. როგორ დაიწყეთ თავიდან ეს მეურნეობა? როგორც ყველა ასე ვთქვათ გლეხი, შრომობდი ჩემ მიწაზე, მაგრამ აი მიმართულება უფრო მიეცა იქიდან, როდესაც მოვიდნენ წარმოადგენლები რეგიონალური განათლების ასოციაციიდან და უბრალოდ მითხრეს, რომ შეგიძლიათ დარგოთ აი ეს ამის მაგივრად ჯობია ეს პროდუქტი დარგოთ, ჯიში დარგოთ, დამეხმარნენ პატარა იმით და უფრო მიმართულება მიეცა მეც დავიჯერე რაღაცგან მივიღე უფრო უკეთესი და კარგი. ეს დაკეტილი. აი ესე გავაკეთე. წელს მაგალითად როგორც ტელევიზიიდან იქიდან სასათბურე ჯიში არის, ეგ ბიგ ბეფი ქვია ასეთი. პირველად დავრგე 1-20 ძირი, ამიდორი და უყურებ დაკვირვებას ვახდე, რომ ამ პირობებისთვის როგორი მსხმოიარაღება ექნება და თვითონ როგორი გემოვნება ექნება. მაგრამ ასე დარგული მაქვს აი ძველებური ჯიში ეს. Ну, სახელი არავინ არ ვიცით, სამწნილის ვეძახი მაგალითად მოგრძოზიშია და ბანკისთვის საუკეთესო, ამასაც მოთხოვნილება დიდი აქვს და ამიტომ რგავ ამასაც არ ტოვებ. მაგრამ როგორ ჩანს ეს აი უკვე ადრე დამწიფდა, ბევრია სხია გემოვნება რა იქნება პირადად ამისთვის. მალე გამოჩნდება, მაგრამ აი რომლებიც უკვე გამოცდილი მაქვს იქით დაბალი ჯიშებია და ძალიან ასწია გემრიელიც არის ჰიბრიდული, ის პოლბიგია კიდევ სხვა არის რა ფლეტჩერია და რა ვიცი. არც იმას ვტოვებ ძველებურ ჯიშებს, იმასაც ვაწარმოებ და ახლებურსაც ვეძებ, რომ უკეთესი და გემოვნებითაც და მსხვერობითაც ავარჩიოთ. დარგვიდან თვენახევარი უნდა უკვე რომ წიფდება. და სასათბურე რა, როცა ვრგავ, მაშინ დახურული მაქვს ესა და ჩქარდება გარემო პირობებთან შედარებით. ახლა გარეთ ჯერ არ არის პომიდორი, უკვე რამდენიმე რეალიზაცია მოვახდინე. ამით არის ერთი, მეორე წაგერს ამიდის სეტყვა იყო, ამიერგან დაცული ვარ და თვითონ წვიმაც რომ მოდის რადიაციული რაღაცა აფუჭებს. და ზოგს გონია რომ სასათბურე პირობები რომ გაიგებს სათბურის თქვა ბოსტნეულია, ნუ არ ვარგა. პირიქით როცა გარეთ, როდესაც წვიმს, მეორე დღეს სწამალი მეტი უნდა შედარებით. აქ ერთხელ რომ შევწამლავ, თქვა არ არის დაავადება იმდენად გავრცელებული და ხორული გრუნტია და შედარებით. ეს ახალი სათბური არის და ფინანსება როგორც აწარმოე საქართველოსდან პროექტი დავწერე მოვიგე, 5000 ლარით დამეხმარნენ, ნუ მეც რკინით რამითა და ეს არის 600 სედი, სადაც აქ დარგული მაქვს სადაც 900 ძირი პომიდორი. სათბურები მაქვს იქით კიდევ ერთი 300 ძირი იქით მიერგვია და კიტრი მაქვს ერთი 700 ძირი დარგული, ზოგი საპიკულე, ზოგი საჭმელი. ბატონო გიორგი, აქ გაქვთ კიტრი? ეს რამდენი ასეთზეა და რაღაც განსხვავებული ჯიშის კიტრები თუ გაქვთ? განსხვავებული არა, მაგრამ მე ძირითადად თუ თესა რასაც ვაწარმოებ, რომელიც ავარჩიე, მაგრამ განსხვავებულებიც მაქვს, აგერაკეთ საპიკულე ცოტა სხვანაირი, რომ შეიძლება ამას აჯობოს პირობებ, ჩემ პირობებში. და ძირითადად არის ამას უკვე უკრიფავ სადღაც მაისის ბოლოდან. აჰა. და დღესაც იკრიფება. პირველად 30 მაისს მოვკრიფებ ასეთ. არა, 30 მაისს გავიტანე, თორემ ერთ-ორი კვირით ადრე მე რო 1-2 წალ წვიტავდი სახლისთვის, უფრო ერთი 15 მაისიდან ალბათ. ეს ახლა დასაკრეფი არ არის? უკვე დასაკრეფია, საღამოთი არ ვკრიფავ, კიტრი ძალიან ის არის, დილით ადრე მოვკრიფავ და ისე წავიღებ.
სოცხალი ჯერ რომ გავა ბაზარზე. ანუ საღამოს მოკრეფა რატო არ შეიძლება რომ ვუთხრობ. ეხლა გახურებულია ჯერ თვითონ სცენარისტვისაც არ ვარგა. თვითონ ეს მოსავალიც აი ეხლა გახურებულია რომ მოწყვიტა რჩება რბილად. აი ცოცხლად არ რჩება. ანუ დილით უნდა დაიკრიფოს. საღამოში რომ გაგრილდება თვითონ სცენარეც აყოფიც უფრო ახალად გამოიყურება. აგერ ეს უკვე საკმარისია ხო რომ სასუფრეთ. ეს არის მუქი მწვანე და მახავები არ აქვს მაგრამ ეხლა ამ წუთში მოხვდა ეს სულ სხვა ჯიშია აი სასაცდელია ვარჩევ გემოვნებითაც რომ კარგი იყოს მე რა ახლა ამ სიცხეში დღეს რო ვერ გაყიდოს გავყიდო გინდა მე ვისაც მე აქვს აი ძველებური ჯიში უკვე ყვითლდება და გემოვნებას ეს არ კარგავს უფრო რა ვიცი რამდენიმე დღე ძლებს და ეს ჰიბრიდული ჯიშია კი შემოდგომით დათესილი მწვანილი მაქვს გვიან შემოდგომით და გაზაფხულზე აგრძელებს მარტის ბოლოს უკვე ვასაღებ მწვანილი წავა დაურგე კიტრი არ ისა ბოლოკი დავთესი აჰა ბოლოკი გავყიდე დაურგე კიტრი აგერ არის კიტრი მორჩება დავთესავისო მწვანილსა და საახალწო თან ცოტა ადრე იქნება აი თითქმის ზოგჯერ 3 ზოგჯერ 4 მოსავალი მოდის ანუ იგივე ტერიტორია პრობლემა არ არის არც არა როგორ არ არის პრობლემა მაგრამ ბუნებრივ სასუქსაც ვაძლევ და ერთჯერადად მაინც ნპკ-ს ვაძლევ რომ აბა სცენარი იღებს იქიდან და ოღონდ ცვლი აი წელს შაშან მაგალითად ამ სათბურში პამიდორი მქონდა ახლა კიტრი აქა მოქვს პამიდორი იქით. ხშირად კიტრს როცა ყიდულობთ ხოლმე აქვს მწარე გემო. რისგან არის ეს გამოწეული? ანუ ჯიშია ასეთი რაღაც მოვლის გამო. ჯიშიც არის, მაგრამ ძირითადად არის აი უწყლობის გამო. ან თქვათ რომ აი სცენარეს რაღაცა რო უჭირს, მაშინ ხდება იმის გამწარება. Ну, ან წყალი აკლია, ან რა და ან სცენარე რო უკვე ამთავრებს თავის ვეგეტაციას იმ პერიოდში იცის, ან წყალი რო აკლია, ძირითადად. ანუ ბადეებზე აყვანა რისთვის არის კარგი? არა, ტერიტორიის მიხედვით ახლა ზირზე რო გაუშვა, ფეხი მოგიხვდება, რა მოგიხვდება, აქ ტერიტორიის იმითა და თან კარგად არის, ბევრს ისხავს, ამ ჯიშისთვისაც კარგია. იოლი ამის აბმა, ესე იგი, აი თოკით ნიბმაღარ ჭირდება. უბრალოდ აი ეს და ამ იმას ულვაშ და დაბინე თვითონაც მოძებნის. აქ იოლია ბადეზე, მაგრამ აგერ აი თოკები ჩემ თვითონ რომ მოგზებული, აქ ცოტა ძნელი აი მე თვითონ ასე ბანტავ რამითა რომ დაიჭიროს მანამ თვითონ ულვაშით დაიჭიროს. შარშან 500 ძირი რომ მქონდა, მოუკრიფე 4 ტონა. სადღაც 8 კილოგრამამდე. პამიდორი მქონდა, აი ეს მოგახსენეთ ეს ჰიბრიდულები და რამე 10 კილომდე ავედი. და თითქმის 11-მდე. ну საერთო ჯამშიროვიან გარეშე ისიც ეგრე 500 ძირი მქონდა და კარგია რა თქმა უნდა დაცულია სხვა არაფერი ახლა რამდენი ძირი გაქვს და მოლოდინი რამდენია რამდენი კილო უნდა აიღო კიტრი თითქმის იგივე მაქვს იგივე უნდა ავიღო 500 ძირი კი 500 700 ძირია მაგრამ ის არ ვიცი და იმიტომ ეს პიკ საპიკულე მაქვს ახლა კიდე რომ არასდროს მიწარმოებია ის რამდენ მოისხავს ნუ ახალ წერ და გავთვალე იმ 200-ით მაქვს მეტი ამაზე რეალიზაცია არ გიჭირს რეალიზაცია მართლა არ მიჭირს ჯერჯერობით რაც უფრო გავზარდე მოსავალი უფრო არ გამიჭირდა აი ცოტა როცა მაქვს მაშინ უფრო მიჭირს რატომ და აი კლიენტთან რომ მიდიხარ ვთქვათ ის აქვს მაღაზია აქვს ან რაღაცას ბაზარში არიან თან თვითონ ყიდიან მაგისტრის მე არა რომ დავდგე და გავყიდო და მას რომ მიაწვდი ერთხელ ყოველ დღეურად უნდა მიაწოდო იმას არ უნდა გამოულიო და ხა ერთხელ მის უფრო შენთან აღარ მოვა ხო ყოველ დღეურად ან დღე გამოშვებით რომ ვაწვდი მე ვიცი რომ ვთქვათ ორ კაცს მყოფნის იმას ვაწვდი მაგრამ კერგი როგორ უნდა მოვაწყოთ ეს სათკური იმისთვის რომ კარგი მოსავალი მივიღოთ და რა პერიოდში უნდა დავრგო თქვათ ეს ბოსტნეული სათკურში სათბურში მაქსიმალური არის ერთი თვით ადრე შემოდის ნუ გინ მწვანილი გინ ბოსტნეული ყველაფერი ცოტა ადრე დარგვა უკვე ნუ არ ამართლებს გინდა უმელი დადგი გინ ისა მაგრამ თავარი ეგ არის რომ დაცულია მე ვერ შექმნი იმ პირობებს რომ სასათბურე პირობებში იანვარში მოიყვანო ჩვენ პირობებში ჩვენ რეგიონის პირობებში ხო ერთი თვით ადრე რომ მოგყავს ეს ადგილობრივი პროდუქტი ბაზარზე არ არის.
ამიტომ აი შემოდის სხვა რეგიონებიდან. სხვა რეგიონებიდან დამატებული აქვს გზის ხარჯები, ვინც გაყიდა იმის ხარჯი და პლუს გადამყიდველის ხარჯი. ამით იგებ შენ მეტი არაფერი, ნუ დაცული გაქვს სეტყვის გარემო ბუნებრივი პირობების. რომელი თვეაშია ყველაზე კარგი დარგვა ამბოსტნეობის? გაჩნია მწვანილი მაგალითად თესავ მარტის დასაწყისში. ტიტერ პამიდორს სადღაც ვრგავ აპრილის ბოლოს. რას ვაკეთებ, ისე ორმაგი სათბური მაქვს და მანამ მწვანილი გავყიდო, ჭიქებში გამოვყავს ჭიქილი და დროს ვიგებ ამითა. როცა მე მწვანილის გასაღებას დავიწყე, მანამ გავასაღო ერთი ორი კვირა მინდა, ორ კვირაში უკვე დიდი ჭიქილია კიტრი პამიდურისა და შემდეგ გადმოგაქვს სათბურში. სათბურში. თან ახლა სათითაოდ რომ აქ დათესო ამას სათითაოდ სიარული უნდა და მორწყვა უნდა. ის ზიაში ყუთში ჩაწყობილი, მიდი ერთი ვედრით მორწყე, გაიარე წადი, ხო იოლია რა. საერთოდ რომ შევამცირო ამის გულისთვის, ნუ წეთოვანი მირჩიეს და გავაკეთე წეთოვანი ძალიან მიზანშეწონილი და კარგია. ჯერ ერთი იმით რომ საერთოდ კოლები უნდა გააკეთო ისე როგორც საჭირო, მაგალითად სამხრეთიდან ჩრდილოეთით. კოლები რო ასე გააკეთო, შეიძლება შენ ტერიტორია ვერ მოიწყოს იმ არხში გაშვებით. წეთოვანი იმისთვის პრობლემა არ არის, როგორც გინდა საიტანას გინდა გაუშვი. ეს ერთი. მეორე, წყალი არხში რო გაუშვა, იქ ტალახში უნდა იარო კრეფის დროს რამე. ეს მეორე. და წყლის მოცულობიდან რაც არხში გაუშავ, 10% იყენებს მცენარე. წეთოვანი ზუსტად იმათ პროცენტს აძლევს პირდაპირ. რა ჭირდება იმასაც? აძლევს. თან იოლია მე ახლა წეთოვანი რომ აქვს, ვრწყავ ისეთ დროს, როცა აი არცხელა, ღამე ვრწყავ მე ძირითადად, გავაღებ კრანსა და დავნიშნავ ტელეფონზე და მოვალ და დავკეტავ სიმორწყული. რა პერიოდულობით წყალდა რამდენი წელი? გაჩნია, ხანს მნიშვნელობა არ აქვს, როცა ცხელა დღეგამოშვებით ყოველთვის უნდა მორწყო. აი როცა ისეთი სიცხეებია ზაფხული, მაგრამ როცა წვიმებია გარეთ რამე, აქაც თითქმის ერთი კვირა ყოფილის ერთი მორწყო. ამ ეტაპზე ციცაკებიც გვაქვს, ყვავილოვანი კომპოსტიც გვაქვს და სხვადასხვა ბოსტნეული, მაგრამ ძირითადად სათბურის გარეთ მაქვს, რომ რობა მოწმებ ფერმერებისთვის ენერგიის პირობები გარეთ როგორი იქნება. ბევრი ბადრიჯანიც მაქვს და რა, ყველაფერი. კი, ახლა კი ეს წარე ციცაკის ჯიშია და ბულგარული ჯერ არ არის იმ ზომამდე გაზრდილი გარე პირობებში, ვიდრე გასაყიდი იქნება. კი ბატონო, ბატონო გერგი, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ გვანახეთ თქვენი სათბურები. დავამშვიდობთ ჩვენს მაყურებელს. ეს იყო სამხრეთის გალიჭის გადაცემა. მეურნე ჩვენ სასათბურე მეურნეობის შესახებ საუბრობდით. ნახვას.